üzerinde derlenen kıyafetler, ateş eteği, arago etmeni de yapar. Üzerinde derlenen mandanları ezoşu tamaş olduk. Mindara ezoşu çemese koyar için trabiyat. Ya mekhader üzerinde tamaşı ve tamaşı romayı zelenin yapar. კითხვა იდეა როგორი ზეიმიდან რაც გამოსცეს თავისი აზრები თავისი სიტყვები და გამოსიარე ჩვენ ნელადებული ვარ ეს იდეებიგან რომ თქვენ და ჩვენ ყველანი ერთად ერთხმდეთ შევთავაზოთ ახალი სტანდარტებით ახალი ზეიმი დადება დავით რაღაცები დავხატეთ და გავაფერეთ ნაკინ დავამზადეთ ჩემი დედი გოცმოვედა და დავიწყარ ნაკინ დავამზადეთ რომ დავინახე იმდენი ბუშტი იყო მუსიკა იყო მხიარული ძალიან მომეწონა მე გავიქეცე და ეგრე მივედი სახის ხატის ცენტრში და ვთხოვე რომ ხელზე დაეხატა ჭამაია და ძალიან მომეწონა დავინახე ტორტს როგორ ხატ მეც შევეხატე ძალიან გემრიელი ტორტი გავაკეთებ მაწყობი ჩემ მეგობრები ცაცით ხატავდნენ ძალიან ხელობდნენ მაგრამ მე ამინდები ცაცით ხატვა და წავედი და ცოტა ხანი გუბურში ვითამაშე წყვით აი რატომ გავედი მერე გადაწყვიტავ მძივები ამეწყო ჩემ დედიკოს თხოვე რომ დამხმარებო ერთად ავატყოთ მძივი რომელიც ძალიან ლამაზი გამოვიდა და სამახსოვროდ სახლში წავიდე იდა ზემზე ქვითაში ჩამარცხვით ბიჭებმა უზარმაზარი კოშკი აშენეს მე თხამს ამ თამაშია იმიტომ რომ ნაყინი აყიდა დავიწყე ნაყინი თავითან ფულით იყიდეთ ბავშვებმა ჩვენ მუსიკის მასწავლებელმა მუსიკა ჩაწერა და ცეკვა დავიწყე ძალიან მომხედავლეთ ეს ჩვენი მოემი კოლები და დადი კოლის შეყვარდნენ ჩვენთან ერთად თამაშები დავიწყეთ შოვლებთან ერთად თოკის თამაში ჩავერთე და ჩემმა გუნდმა შეუმერთმა ძალიან მიხარდა ამასობაში მასწავლებმა ტოტი შემოწმეს ესეთი გემრიელი გამოდგა ზეიმზე ფანი გავუშვით საში ცეცხლით გავუშვით ვაფრინდა ძალიან გაგუხარდა მე სურათები გადავაკეთე მასწავლებელთან მე ძალიან მაგრად ჩავეყვიდე იმიტომ რომ მომენატრება მაგრამ მომავალს მე მაინც ნახავდი უმრად ბაღში და იქ დამხვდება ჩვენი ჯგუფის წი რომელიც ჩვენ თვითონ გავაკეთებთ და ყოველთვის ძალიან კარგად გამახსენდება